Municipality is Kamke Belli Morigi Gasuliti Samshaut his park lepshi, Sopel Mukurashim Popeboda. Robison Gonet as Mshesa Bamisi Samsa Huris Hemdron Eleptanertat is infrastructure Ruliobiek the Bidat Valiera Romelitz, Sopris Mharda Jeris Programmits as Agnishnul Sopel Shigaketta. Tutmeti etas exas or muds the Tertmeti Lari Soplis Shidag Zebis Motrobas Mohmarda. Agnishnuli Tanhit Mohta Aseve, Mukura Mujidatis Damak of Shidabeli Monacoti Sheketebats. Soplis Mhar. Ჯერის პროგრამით ვე გადაიხურა სოფლის ამბულატორია. შენობაში დიდი ხნის მანძილზე წყალი ჩამოდიოდა და ამიტომ მისი გადახურვის საჭიროება სოფელმა თავად დააყენა. Სოფლის ამბულატორია ამჟამად ყოფილი საავადმყოფო შენობის ნაწილშია განთავსებული. Იქ არსებულ მდგომარეობას მუნიციპალიტეტის გამგებელი ადგილზევე გაეცნო. Რობინზონ გვენეტაძემ ამ დღეს სოფლის ცენტრში არსებული აღდგენილი მემორიალიც მოინახულა, რომლის შეკეთებაზეც 1500 ლარი იქნა დახარჯული. Სოფლის მხარდაჭერის პროგრამის წელს მუხურაში სასმელი წყლის რეაბილიტაციაც მოხდა, რისთვისაც სულ 9865 ლარი გამოიყო. Საკვირაო უბანში შეკეთდა ასევე წყარო. Მიზნობრივად არის დახარჯული ეს თანხა და ეფექტურად არის გამოყენებული იმ კუთხით, რომ აი როგორც ვამბობთ ჩვენ, ყველაზე დიდი მაინც მიგნება ამ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის არის გლეხი კაციდან, შრომელი კაციდან წამოსული იდეა, რა უფრო უნდა სოფელს და მე ძალიან კმაყოფილი ვბრუნდები ტყიბულში, იმიტომ რომ მე მომეცა საშუალება, რომ შეხვედროდი ადამიანებს, მომესვინა მათი მითხრეს მადლობაც ბევრმა იმასთან დაკავშირებით, რომ მოახერხა სოფლის გამგებელმა და წარმომადგენელმა და მაჟორიტარმა ბატონმა როლანდე არსენაშვილმა და ბატონმა გიორგი კიდაძემ ლიბერტი ბანკის ფილიალის გახსნა, რომელმაც ხელი შეუწყო ადამიანების გამარტივებულ მომსახურებას და აღარ ჭირდებათ ადამიანებს მაგალითად 6 ლარის დახარჯვა და ტყიბულში გადასვლა, დროის კარგვა და აღსანიშნავია დღესვე, რომ გაგრძელდება გზის ბეტონით საფარის მოწყობა 500000 ლარია გამოყოფილი და პლუს გამოკვეთილია გამაგრებულია რესურსები მუხურაში ახალი სკოლის აშენებისათვის. Რობინზონ გვენეტაძე ამავე დღეს მუხურის მოსახლეობასაც შეხვდა და მათი პრობლემებით დაინტერესდა. გამგებელმა მათ შესაძლებლობის ფარგლებში დახმარება აღუთქვა. Გზავრობა გაიოლდა შედარებით. Ვინც ავირჩიეთ სოფლის თვითმმართველობის არჩევნებში დეპუტატად, ძალიან კმაყოფილი ვართ, უაღრესად ყურადღებიანი ადამიანია, შემსრულებელია ყოველგვარი მოთხოვნილების, რაც სოფელში შეერდება. Მე პიროვნულად შემიძლია გულახდილად თქვა, იმიტომ რომ მედიცინის მუშაკი ვარ და ვიცი სამედიცინო მომსახურეობის ზონე როგორი უნდა იყოს და როგორი პირობები უნდა იყოს. მთელი 10 წლის განმავლობაში გვაწვიმდა და გვათოვდა, მთელი კედლები ძირს ჩამოვიდა და ვერავინ ვერ მოახერხა მისი გაკეთება და ამ ეტაპზე თვითონვე იდო თავზე და ფიზიკურადაც მუშაობდა, გადახურა, გააკეთა, სინათლეში მოიყვანა და ახლა რამოდენიმე დღეში, ალბათ ახალ წლამდე წყალმომარაგებასაც მოაწესრიგებს. Მადლობელი ვარ ჩილო, სკოლა დაიწყება, ეხლა სკოლა გაკეთდება და ძალიან დიდი მადლობელი ვარ. გაზია გაყვანილი, თითეული ჩვენთაგანის ოჯახებამდეა მისული, მაგრამ ჯერ ბინებში არა გვაქვს და შეგვირდნენ რომ იქნება. Მუნიციპალიტეტის გამგებელი სოფლის მხარდაჭერის პროგრამით განხორციელებული ინფრასტრუქტურული ობიექტების მონიტორინგს წლის ბოლომდე ყველა თემში დაასრულებს.